სტუმრები არიან თეა კუჭუხიძე, ამერიკის საელჩოს განათლებისა და პროფესიულ პროგრამების კოორდინატორი და ქეთი ასათაშვილი, ამერიკული კუთხეების კოორდინატორი. მოგესალმებით. მოგესალმებით. პროფესიულ პროგრამების კოორდინატორი, ხო, რა თქვი? კი. პროგრამის კოორდინატორი. დავიწყოთ საუბარი აი 25 წლიანი ალბათ მეგობრობის ისტორიით, საინტერესო იქნებოდა და აი ამ დღევანდელი, რა და გუშინდელი დღით, რომელიც და საქართველოსში პოპულარულად აღინიშნება, რამდენად თქვათ, კარგად დაგეგმილად მიმდინარეობს, თქვათ, აღნიშნო ამ დღეების და ვისაც უფრო მნიშვნელოვანია, ჩვენთვის თუ ამერიკელებისთვის. დიდი მადლობა, რომ მოგვიწვეთ ამ გადაცემაში. მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა, თქვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ ჩვენ წელს ამ პერიოდში ამ აპრილის თვეში აღნიშნავთ ამერიკას საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების თანამშრომლობის და მეგობრობის 25 წლის იუბილეს და ამ იუბილეს ფარგლებში საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, მათ შორის ბათუმში, იმართება ამერიკის დღეები. მთელი კვირის განმავლობაში 24-დან 28 აპრილის ჩათვლით იგეგმება მრავალი სახის ღონისძიება. ჩვენ დავიწყეთ, ოფიციალურად გავხსენდით გუშინ 24-ში და გუშინ და დღეს, რა თქმა უნდა, ეს ორივე დღე იყო დატვირთული ძალიან საინტერესო საგანმანათლებლო სანახაობრივად ძალიან ლამაზი ღონისძიებებით და ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, რა თქმა უნდა, აჭარის განათლების და კულტურის სამინისტროს, ბათუმის მუნიციპალიტეტს. სულ რამოდენიმე ერთი საათის წინ ჩვენ საშუალება ჰქონდა ჯაზ ბიგ ბენდის კონცერტ დასტრებოდით, ამიტომ ეხლა იგეგმება კიდე, ანუ სამ ეხლა დიახ, ანუ ხვალ გვექნება საშუალება მთელი დღის განმავლობაში ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკის ამერიკულ კუთხეში კინოჩვენებები გვექნება. ამიტომ ყოველას რა თქმა უნდა კიდემ დავნიშნა, რომ დასტრება არის სრულიად თავისუფალი ნებისმიერ მოქალაქისთვის და რა თქმა უნდა ველოდებით, რაც შეიძლება მეტ მოქალაქეს. ხოლო რა შეეხება 27-ში? 27-ში გვაქვს საინტერესო შეხვედრა ამერიკელ სპიკერთან, რომელიც შეეხება სამოქალაქო აქტივობის თემას, ანუ ეს ცოტა განსხვავებულია, მაგრამ საკმაოდ აქტუალური. დიახ. ხოლო იმავე დღეს ჩვენ გვექნება უკვე სხვა სახის ღონისძიება, როგორც არის ველო მსვლელობა ბათუმის ბულვარში. ამიტომ ხედავთ რაღორი მრავალხრივი ღონისძიებებია. ღონისძიებებით არის დატვირთული, გუშინ ფლეშმობიც ვიხილებ, როგორი ფეისბუქი და კლასიკური მუსიკის საღამოც ჰქონდა. ამიტომ აი ყველაფერი იყო ჩართული, ყველაფერი არის ჩართული, რა თქმა უნდა, და კიდე მინდა აღნიშნო, რომ ბათუმის გარდა ჩვენ გეგმავთ, ასე ვთქვათ, პატარა ღონისძიებებს გასვლებს რეგიონში, ქედაში, ქობულეთში, ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ჩავრთოთ აჭარის რეგიონი და დელეგაცია, თქვათ, ამერიკიდან წარმომადგენლები ერთ-ერთი ინტერვიუ ვიხილეთ, აი მათი რეაქციები როგორია, როცა ამ ყველაფერს სხვა თუ ყურებენ და როცა ხდება, რომ ამდენად თქვათ, პომპეზურად აღნიშნავთ ამ დღეს ჩვენ. მე აღნიშნავ, რომ ბათუმის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბათუმი არის საქართველოს მეორე ქალაქი სიდიდით და ყველანაირად ბათუმი არის მაღალი დონის ქალაქი და ყველაფრით, კულტურული, ასე ვთქვათ, ასპექტით თუ ტურიზმის, ამიტომ ბათუმზე ყოველთვის ძალიან კარგი შთაბეჭდილება ექნებათ, მით უმეტეს ამდენი ღონისძიება არის დაგეგმილი. მე პირადად ვიტყვი, რომ სხვა ქალაქებში, რა თქმა უნდა, არის დაგეგმილი ძალიან საინტერესო ღონისძიება, მაგრამ არა ასეთი მრავალფეროვანი არ არის. თბილისს, რა თქმა უნდა, ვერ შევეხებ, იმიტომ რომ თბილისი უკვე დედაქალაქია, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ეს კეთდება, რა თქმა უნდა, აჭარის მოსახლეობისთვის და ამიტომ გვინდა, რომ ეს იყოს ლამაზი, საინტერესო და დატვირთული კვირეული, ასე ვთქვათ. კი ბატონო, შეაჯამეთ ეს პროგრამა, მაგრამ საკმაოდ საინტერესოა ისაც, თქვენ მოქალაქეებს უყვებით ამ შეხვედრებზე. გაცვლით პროგრამებზე იყო საუბარი, რომ გვიყვეთ ჩვენს მაყურებელსაც, რომ გააცნოთ რა პროგრამაზეა საუბარი, ზოგადად რა გაცვლით პროგრამაზეა, ვისაუბროთ, უთხრათ ჩვენს მოქალაქეებს, რა არის ეს. დიდი სიამოვნებით. დღეს მე მქონდა რამდენიმე შეხვედრა სტუდენტებთან, სკოლის მოსწავლეებთან, მასწავლებლებთან
და ვისაუბრეთ იმ გაცვლით პროგრამებზე, რომელსაც ამერიკის მთავრობა სთავაზობს საქართველოს მოქალაქეებს. ასეთი პროგრამა არის დაახლოებით 20-ზე მეტი, სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა ინტერესის მქონე ადამიანებისთვის. ამ პროგრამების უმეტესობას ამერიკის საელჩო უწევს ადმინისტრირებას, ასევე სხვა ორგანიზაციებით. და წლის განმავლობაში სხვადასხვა დროს ცხადდება ასეთი პროგრამები და დღეს მე ვეცადე. ანუ რა სპეციალობის ადამიანებზე თუ ამას არ აქვს უშუალო? სრულიად სხვადასხვა პროგრამები, რომელიც არის ძალიან პოპულარული, ალბათ უფრო მეტად პოპულარული არის პროგრამა სკოლის მოსწავლეებისთვის, დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებისთვის არის ასეთი პროგრამა, რომელსაც ჰქვია მომავალ ლიდერთა გაცვლითი პროგრამა. სადაც ყოველ წელს რამდენიმე 1000 სტუდენტი, მოსწავლე იღებს მონაწილეობას კონკურსში. არის პროგრამები ბაკალავრიატის სტუდენტებისთვის, მაგისტრანტებისთვის, პროგრამა, რომელიც ახლა არის ზუსტად გამოცხადებული და ასევე დიდი ინტერესის მატარებელი არის სტუდენტთა შორის. არის პროგრამები მასწავლებლებისთვის, ასევე მოკლევადიანი საზაფხულო სკოლა პროგრამები, რომელიც შეიძლება ხარისხს ანიჭებდეს მონაწილეს პროგრამის დამთავრებისას, ანუ ერთწლიანი, ერთი აკადემიური წლის განმავლობაში, ან ორწლიანი სამაგისტრო პროგრამა შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს მოკლევადიანი საზაფხულო სკოლა, 4-5 კვირიანი. და ასევე შესაძლოა იყოს ისეთი. ეს არის სულად დაფინანსებული ამერიკის. ყველა ეს დიახ, ყველა ეს პროგრამა, რომელიც კონკურსის სახით ცხადდება და ტარდება, გამარჯვების შემთხვევაში ფინალისტებისთვის არის სრულად დაფინანსებული და მათ არ ჭირდება დამატებითი სხვა. ეს კარგია ეს პროგრამა, მაგრამ სად შეიძლება რომ ადამიანებმა, ანუ თან განაცხადი დატონ ამ შესახებ, ან როგორ ხდება ამ პროგრამაში მოხდა? კოორდინაციას ვინ უწევს ამ ყველაფერს? ამერიკის საელჩო ჩვენს ვებგვერდზე არის მოცემული ყველა ის ინფორმაცია, ყველა ამ პროგრამის შესახებ ინფორმაცია. პროგრამები წლის განმავლობაში სხვადასხვა დროს ცხადდება და ეს ინფორმაცია განახლებადი არის მუდმივად საელჩოს ვებგვერდზე, ასევე საელჩოს Facebook-ის გვერდზე. იმ პროგრამების შესახებ ინფორმაცია, რომელსაც სხვა ორგანიზაციები უწევენ ადმინისტრირებას, მაგალითად მომავალ ლიდერთა გაცვლით პროგრამას ადმინისტრირებას უწევს ასეთი ორგანიზაცია ამერიკული საბჭოები, მათ ვებგვერდზეც რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი არის ინფორმაცია. ვინც დაინტერესებულია, მე ვურჩევდი, რომ ამერიკის საელჩოს ვებგვერდს ადევნონ თვალყური და მათი ინტერესიდან გამომდინარე წლის სხვადასხვა დროს შესაძლებლობა ექნებათ, რომ შეიტანონ განაცხადი. განაცხადის აპლიკაციის ფორმატი უმეტეს შემთხვევაში არის ელექტრონული, ასე საბუთების სადღაც მიტანა და ჩაბარება, როგორც წესი არ არის ხოლმე საჭირო ყოფილი ელექტრონული. ბათუმის ამერიკული კუთხე არის ძალიან საინტერესო ადგილი, მე მგონი არა მარტო ქართველებისთვის, ამერიკელებისთვისაც არ იქნებოდა თქვა ესეთი ყოველდღიურობის სამსახველი მომენტი, როცა ამ კუთხეში აღმოჩნდებით. აი როგორი შეფასებები ჰქონდა ამ კუთხეს, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვამაყობთ კონკრეტულად ჩვენი გადაცემა ის იმით, რომ ეს კუთხე არსებობს ზოგადად ქალაქში. ჩვენც კი მე პირადად მუშაობ ამერიკული კუთხეების პროგრამაზე კურირებს ალჩოდან, ამიტომ ბათუმის გარდა კიდე საქართველოში გვაქვს 8 კუთხე. თუმცა ბათუმი იყო დიახ, ჩვენც ალბათ, იმიტომ რომ ხშირად არის სტუმრა თქვენს გადაცემაში და ძალიან ვამაყობთ ამით, რა თქმა უნდა, საალჩოდ. ბათუმის ამერიკული კუთხე არის დონით აღიარებული, ასე თქვა, დონით პირველი კუთხე, ანუ თიერმანს, როგორც სახელმწიფო დეპარტამენტში ასეთი ფორმულირებით არის აღიარებული. ევროპაში სულ 10 ასეთი და რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის პატივია, რომ ბათუმში გვაქვს ასეთი სივრცე. ჩვენ საელჩოს მხრიდან ბათუმის ამერიკულ კუთხეს აღიარებთ, როგორც ესეთი ჩვენი დიპლომატიური, ჩვენი პლატფორმა რეგიონში, ამიტომ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ყველა ჩვენი პროგრამა სთავაზობს, გვინდა რომ ეს ყველაფერი იყოს ხელმისაწვდომი ბათუმის ამერიკული კუთხის მეშვეობით, რა თქმა უნდა. და ბათუმის ამერიკული კუთხე მაქსიმალურად არის ჩართული ამერიკის დღეების ორგანიზაციაში, ღონისძიებებში და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ღონისძიება ტარდება კუთხეში.
უშუალოდ და და მითხრა კიდე ერთი რამ აღნიშნო რომ ეს ინფორმაცია რაზეც თე ამ ისაუბრამ ცოტას ეს ყველაფერი ამაზე გვექნება ჩვენ ასე თქვა საინფორმაციო ბაზრობა გამოფენა 28 აპრილს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში და იქაც შეუძლიათ სტუდენტებს მოსწავლეებს მასწავლებლებს ყველას მსურველს მოვიდეს და უფრო მეტი დეტალური ინფორმაცია მიიღოს და კვატაი ვიღაც ვერ დაესწრო იგივე ამ შეხვედრას ან ამერიკის საელჩოს როგორც არ შეიძლება და მიუწდება ხელი. რამდენად შეიძლება რომ იგივე ამერიკულ კუთხე რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ ბათუმის გახდეს რაღაცა ჰაბი გამტარი იმისა რომ თქვა მოვიდეს თქვენამდე ან შემდეგ რა მექანიზმები აქვს ამერიკულ კუთხეს იმისთვის რომ ადამიანს მისცეს განათლება, მისცეს საშუალება რომ წავიდეს თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკულ კუთხეში არის შესაძლებელი დაინტერესებულების მიერ პირს შეუძლია მივიდეს და დაეხმარებიან იმაში რომ თუ სად როგორ შეუძლია მოიძიოს ინფორმაცია. არამხოლოდ ამერიკული კუთხე, არამედ ბათუმში არის ასევე საერთაშორისო განათლების ცენტრი, რომელიც არის ამერიკული განათლების საერთაშორისო ქსელის წევრი. ბათუმის უნივერსიტეტში არის მათი წარმომადგენლობა და იქაც არის შესაძლებელი ეს ცენტრი ეხმარება ყველა მსურველს, ვისაც აინტერესებს ამერიკაში უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელება, ეხმარებიან კონსულტაციის სახით და მათ რეგულარულად ასევე აქვთ თვითონ პრეზენტაციები შეხვედრები სტუდენტებთან. და ეს ორივე შესაძლებლობა შეუძლიათ სტუდენტებს გამოიყენონ და სკოლის მოსწავლეებს თუ აქვთ სამომავლოდ გეგმაში რომ სწავლა გააგრძელონ ამერიკის შეერთებულ შტატებში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რა ქვია ეს უწოდებისთვის.